თეორიულად მესამე ლოკდაუნი გამორიცხული არ არის. ეს იყო პრემიერთან შეხვედრიდან გამოსული ბიზნესის განწყობა და მოლოდინი ეპიდვითარებიდან გამომდინარე. გასამხნევებელი განწყობა შეხვედრის მონაწილეებს ჯერ კიდევ აქვთ, თუმცა კერძო სექტორის პრობლემებს, რამდენიმე პუნქტიანი პრობლემები ფურცელზე ჩამოწერილად ჯერ ისევ გადაუწყვეტელი ურჩებათ და ვადები უცნობი რჩება. ამასობაში ლარი ფას კარგავს, ინფიცირების შემთხვევები იზრდება და მასთან ერთად პრობლემები ბიზნესისათვის. ვლად ბეჟაშვილი, მენეჯმენტ საკონსულტაციო კომპანია ეპი ჯგუფის მართველი პარტნიორი შემოგვერთდა და მასთან ერთად ვისაუბრებთ იმ ბიზნესებზე, რომლებსაც აქვთ ეპი ჯგუფთან შეხება და რეალურად თქვენ გაქვთ კარგი საშუალება დაინახოთ რა ჩანს ბაზარზე, არა მხოლოდ თქვა ცალკეული ბიზნესები პოზიციები მოვისმინოთ. დღეს მოვისმინეთ, რომ ერთ-ერთი მთავარი გამოწვევა მათ შორის არის მოლოდინი მესამე ლოკდაუნისა და შესაძლოა ამან გლობალურად ეკონომიკაში ძალიან ბევრი პრობლემა შექმნას, მაგრამ ბიზნესებისთვის ეს ერთ-ერთი ყველაზე მწვავე არის, ნუ ცხადია ლარის კურსთან დაკავშირებით, მაგრამ თქვენი გადმოსახედიდან მინდა მოვისმინოთ დღეს სად არის მთავარი პრობლემა ბიზნესებისთვის და რა არის მათთვის გადარჩენისთვის ბრძოლისას პანდემიის პერიოდში ყველაზე დიდი სირთულე. მოგესალმებით, მივესალმებით თქვენს მაყურებლებს. ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი პრობლემა არის წინაშე დგას ხოლმე ზოგადად ბიზნესი, ეს არის განუსაზღვრელი მოლოდინების პრობლემა. სადაც რეალურად ძალიან რთულია ბიზნესის გათვლის გაკეთება. ეს არის ერთ-ერთი, ასე ვთქვათ, ყველაზე მნიშვნელოვანი პრობლემა ბიზნესისთვის. რა თქმა უნდა, ამას ემატება მათ შორის ესეთი მძიმე წნეხი ლარის კურსზე, რა თქმა უნდა პირდაპირ პროპორციულად აისახება ბიზნესზე ნეგატიურად ცალსახად. ჩემს აზრით ძალიან მნიშვნელოვანია უფრო მჭიდრო კომუნიკაცია იყოს მთავრობასა და ბიზნეს შორის. ძალიან კარგი და პოზიტიური იყო ახლა შეხვედრა, რო განხორციელდა პრემიერ-მინისტრსა და ბიზნესის წარმომადგენლებს შორის. ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ეს მუხტი კიდევ უფრო მეტად გაღრმავდეს, ასე ვთქვათ, და წარმოდგენილი იყოს გეგმა. ეს არის ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი, რომ თავრობის მიმართ წარმოდგენილი იყოს გეგმა, როგორ გამოვდივართ, ანუ რა ნაბიჯებით გამოვდივართ რეალურად, რას უნდა ველოდოთ, ვთქვათ, რას უნდა ველოდოთ 5 თვის შემდეგ, რას უნდა ველოდოთ, ასე ვთქვათ, 1 წლის შემდეგ, რას უნდა ველოდოთ, ვთქვათ, 8 თვის შემდეგ. რა თქმა უნდა, ძალიან რთულია, იმიტომ რომ ისეთი ვითარება გქონდა, რომ ძალიან რთულია, რომ რეალურად მსგავსი ტიპის გეგმა იყოს შემუშავებული, თუმცაღა დან მნიშვნელოვანია, რომ კომპანია პროგნოზირებადია ვითარება, ვლად, საიმისოთ, რომ ჩვენ გეგმაზე გავიკაჩოთ. ცვლადია ძალიან ვითარება, მე ამას ვამბობ. ხვალზე რა და როგორ იქნება, არავინ არ ელოდა იგივე ხა, თუნდაც ბოლო მომენტიდან, რა ვთქვათ, საგარეო ფაქტორიდან, თურქეთში ეროვნული ბანკის პრეზიდენტის მორიგა, ასე ვთქვათ, გათავისუფლებას ერდოღანის მიერ, რომელსაც ამ 15%-იანმა გაუფასურებამ ცხადია მოაღწია მოლოდინის არხევით თუ სხვა არხევით ჩვენამდე. აბსოლუტურად გეთანხმები. ხელი უნდა იყოს, მგონი, ამ თავრობა ამ ვითარებაში. აბსოლუტურად გეთანხმები. უბრალოდ ჩემი აზრით მეტი გამჭვირვალობაა საჭირო. ეს ერთი და გასაპირებენ, რომ ვიცოთ. რა თქმა უნდა, ყველაზე მთავარი, რაც რეალურად ბიზნესს აზიანებს, ნახეთ, ეს არის გაურკვევლობა. ეს იქნება, ვთქვათ, როგორც მოკლევადიან პერსპექტივაში და ეხლა ყველაზე მნიშვნელოვანია და განსაკუთრებით კრიზისის მართვის დროს, მე გულისხმობ ბიზნესის კუთხიდან, როდესაც კრიზის მენეჯმენტში შედის ბიზნესი, ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ჰქონდეს, ასე ვთქვათ, მოლოდინები, იცოდეს მოკლე პერიოდის განმავლობაში. რა თქმა უნდა, ესე შეიძლება ზუსტად 100%-ით ესე ვერ განხორციელდეს, მაგრამ მნიშვნელოვანია, რომ ბიზნესიც დარწმუნდეს, რომ არსებობს გეგმა და მივყვებით ამ გეგმას. შეიძლება ესე ვერც გამოვიდეს, შეიძლება ესე გამოვიდეს, მაგრამ აქ არის რამდენიმე ფაქტორი. ერთი ფაქტორი, რომ ასე ვთქვათ, ნდობა იმისი, რომ ეს კონტროლს ექვემდებარება და შესაბამისი ნაბიჯები გადაიდგმება, და მეორე, სწორი მოლოდინების შექმნა, რომელიც ერთმანეთს არ გამორიცხავს, ანუ ეს ერთმანეთზე არის მიბმული. მეორის მხრივ ფორმულა იმის, რა მოხდება, ძალიან რთული არის, რომ ნებისმიერი მხრიდან იყოს გამოყვანილი. ბიზნესსაც იმიტომ უჭირს რეალურად, რომ მისთვისაც რთულია რაიმე, ვთქვათ, წინასწარი პროგნოზი გააკეთოს, ეპიდვითარება რას მოუტანს მასაც და რეალურად იმ გარემოს, სადაც ისინი არიან. აბსოლუტურად გეთანხმებით. და კითხვა მაქვს აქვე, შარშანდელისგან განსხვავებით, იმ ბიზნესებმა, რომელთან თქვენ გაქვთ ურთიერთობა, რა ვთქვათ, იმუნიტეტი გამოიმუშავეს, ან როგორ ისწავლეს
ეს ამ პრინციპში ხო მოულოდნელობების გარემოში მუშაობა. ანა ამასთან ადაპტაცია არ არსებობს უკეთეს ბიზნესის მხრიდან. მოულოდნელობების მიმართ ადაპტაცია ესეთი მცნება ურთულესია, პრაქტიკულად არ არსებობს ბიზნესში. მეგობრებო, ჩვენ ჯერ კიდევ არ გადავსულვართ პოსტპანდემიურ პერიოდში. ჯერ არ გადავსულვართ იქით. დიახ. ამიტომ ჯერ რეალურად უნდა მივიდეთ ძირამდე, ასე ვთქვათ, ქვედა ზღურამდე, რასაც ნიშნავს, რომ რეალურად ჩვენ პანდემიის პერიოდში დავასრულეთ პანდემიის პერიოდი, რაც რა თქმა უნდა ამ პერიოდის განმავლობაში ბიზნესი განიცდის რეცესიას, ჯერ ასე ვთქვათ, ქვედა ზღურამდე უნდა მივიდეთ, რომლის შემდგომაც დაიწყება უკვე პოსტპანდემიური პერიოდი, გამოსვლა აქედან, სადაც უკვე როგორც ბიზნესის მხრიდან იქნება მნიშვნელოვანი სწორი ნაბიჯების გადადგმა, ასევე რა თქმა უნდა სასურველი იქნება, თუ მათ შორის სახელმწიფოს მხრიდანაც იქნება გარკვეული ტიპის სხვადასხვა საშეღავათო სისტემების შემუშავება. ჩვენი ცალსახად ცივი რესურსებიდან გამომდინარე ის ამაც იმუშავა შარშან ცხადია ვერ იქნება ამ გაქანებით 2021-ში. ებიჯ გუფის გეგმები მაინტერესებს, მე მაინც დასტარტო ისას წლევანდელი წლის პირველი კვარტალი მიიწურა, ანუ რა გეგმებით ხართ თქვენ და თქვენი პარტნიორები და პორტფელი თქვენი როგორ არის წარმოდგენილი ვლად წლევანდელ წელს? ჩვენ ავიღეთ ძალიან საინტერესო მიმართულება, ეს არის SME სექტორის მცირე და საშუალო ბიზნესის განვითარებაში ხელშეწყობის მიმართულება, რაც გულისხმობს როგორც ზოგადად თვითონ კომპანიაში კომპანიებთან საკონსულტაციო მომსახურების შეთავაზებას, როგორც ვთქვათ შიდა მენეჯმენტის ასე ვთქვათ მოწესრიგების კუთხით, ასევე ჩვენ ძალიან მნიშვნელოვანი და ესეთი სასარგებლო მიმართულება დავისახეთ ეს გახლავთ დაფინანსებაში მხარდაჭერის ანუ დაფინანსების მოძიების კუთხით მხარდაჭერა SME სექტორისთვის, განსაკუთრებით მცირე და საშუალო ბიზნესისთვის, რაც დამეთანხმებით ალბათ ერთ-ერთი ყველაზე კრიტიკულია SME სექტორისთვის, ფინანსებზე წდომა, ეს არის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი გამოწვევა მცირე და საშუალო ბიზნესისთვის და რეალურად ჩვენ უკვე 2021 წლიდან ჩვენ დავიწყეთ ძალიან აქტიურად ამ მიმართულებით კომპანიების მხარდაჭერის პროგრამა. რაც გულისხმობს იმას, რომ ჩვენ ვეხმარებით დაფინანსების მოძიებაში, როგორც ვთქვათ, ადგილობრივი დაფინანსებლების კუთხით, ასევე საერთაშორისო დაფინანსებლების კუთხით და მათ შორის ვამზადებთ ბიზნესს იმისათვის, რომ ჰქონდეს მზადყოფნა საერთაშორისო დაფინანსების მოპოვების კუთხით. Ну, გარდა ამისა, რო ეცნობით იმ უამრავ რეიტინგს, რომელსაც Forbes-ი ამზადებს საქართველოში, ალბათ თქვა არ ჭირდება და იცით მუდმივი დათქმა. რომელიც ყველაფერი ებიჯ ჯგუფთან ერთად კეთდება, რომლის ვერიფიკაცია გადის მერე უკვე გრან ტონტონში, როგორც ეს ფორბსის საერთაშორისო სტანდარტია და ცხადი ამაში ვლად ბეჟაშვილთან და მის პარტნიორებთან ერთად ვარ ჩართული. ვლად, კიდევ ერთხელ დიდი მადლობა მობრძანებისთვის, იმედია ხშირად გნახოთ მიქმედეს. ფინანსური ანგარიშგებებიდან გამომდინარე ბევრი საინტერესო დეტალი იკვეთება ბაზარზე და მე მგონი დეტალურადაც ჩაშლა მოგვიწევს რაღაცეებს. წარმატებები, დიდი მადლობა. მადლობა, წარმატებები თქვენ. ვლად ბეჟაშვილი, მენეჯმენტ საკონსულტაციო კომპანია ებიჯ ჯგუფის მართველი პარტნიორი.